ჰაიმერსი საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ამერიკელი კონგრესმენი ადამ კინზინგერი საქართველოსთვის მაღალი მობილობის საარტილერიო სარაკეტო სისტემა ჰაიმერსის გადაცემას ეთხოვს. ამის შესახებ განცხადება კონგრესმენი ტვიტერის გვერდზე ავცელებს და უკრაინაში მებრძოლი ქართული ლეგიონის ტვიცაზე iazierებს, სადაც ისინი ჰაიმერსებით რუსეთის iaryagis საწებების აფეთქებას იუწყებიან. კინზინგერი მიიჩნევს, რომ უკრაინაში რუსეთის დამცირების შემდეგ დანარჩენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსეთის კონტროლი შეუსწრდება. რუსეთ საქართველოს ერთი მესამემედი ეს ოკუპირებული ქართული ლეგიონი უკრაინაშიცაცს როგორც ჩანს მას შემდეგ რაც რუსეთი უკრაინაში დამცინებას იწვნევს შესაძლებლობა რუსეთმა ვერ შეძლოს მის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების შენარჩუნება ჰაიმარსის სახელოსწორს წერ სკინზინგერი ჰაიმარსი მაღალტექნოლოგიური მსუბუქი რაკეტის გამშვებია რომელიც ბორბლებზეა დამონტაჟებული რაც მას ბრძოლის ველზე მეტ სი Strafesa და მანევრირების შესაძლებლობას აძლევს სწორედ ამ ამერიკული მაღალი მობილობის საარტილერიო სარაკეტო სისტემიზმე შეובით უკრაინან ფრონტზე გარკვეულ წარმატებებს მიიღო უკრაინისთვის გადაცემულ რაკეტებს დაახლოებით 70 კილომეტრიანი რადიუსი გააჩნია და მაღალი სიზუსტის არის ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ამერიკელი კონგრესმენის საქართველოსთვის სამხედრო დახმარების გადაცემას ეთხოვს გასული წლის ბოლოს ისინი სამბობდნენ რომ უკრაინაზე რუსეთის საფრთხის გათვალისწინებით საქართველოს სამხედრო და ეკონომიკური დახმარება უნდა გაზრდილიყო